მადლობას ვუხდი ჩერნობოვსკის ფონდს, რომ ასე გვერდში დაგვიდგნენ. მართლაც აი სასწაულებს გადააჭარბა, რაც კი ჩერნობოვსკის მეგობრებმა გააკეთეს. როგორ მოგწონს ახალი საწოლი? კარგად ფინია. ესე გიგას საწოლია. დიდი. გიგას კარგდა და ჩემი კანადაა. დროს მქონდა ესე ჩემი პირადი ნივთების შესალაღებელი და ახლა რო გავაგებ ყველაფერი თავის ადგილას მოგე დროულად ვპოვლობ ჩემს ნივთებს. ამ გაზხურაზე სერვისს უკეთებ ჩემ ძმებს. ძალიან გამოსადაგარია, ძალიან მომწონს. გიგა კარგი პიცას აჭყოს, მომწონს. იაკობი მეხმარება ხოლმე ხანდახან. ნახე რა ლამაზი ქვაბები არის. ეს მე შევიძინე კიდე, ძალიან გულით მინდოდა. მაშინ ვამზადებ ყავას, ძალიან მომეწონა. მივთეთ. სათამაშოები, ნახე ფილმი მაგარი. ნამდვილ რაღაც მომიტანს, მადლობა. დედაც როც ყოფილიყო ცოცხალი, ახლა უბედნიერესი იქნებოდა, რომ აი ესე დაგვეხმარენ კეთილი ხალხი და გაგვახარეს. იქიდან გვხედავს და ზეცაშიც ბედნიერი იქნება. ეხლა ვიცი, რომ იქაც გახარებულია და ლოცულობს ჩვენთვის. ფონდის მეგობრებს ვუსურვებ წარმატებას, წინსვლას, ღმერთმა არც მაგრად გადაუხადოს თითოეულ ადამიანს ეს პატივისცემა, ღმერთმა სულ ჯანმრთელი და ბედნიერი ამყოფოს თავიანთ ოჯახებთან ერთად. კარგია. მადლობელი ვარ შენ რომ ეცმის ფონდის მეგობრების, იმიტომ რომ ჩემ ობოლ შვილიშვილებს დიდი დახმარება გაუწიეს. ღმერთმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ. ქირა-ქირა დავდივარ, ზოგი ხან ყიდის ბინას და გვაცლენ ველოდებით უქლის წყალობით, იმედი გამოგვიჩნდება რამე და გადავხდით ქირად და არ დავრჩებით ამ შუა ზამთარში ცის ქვეშ. ვთხოვ ფონდს თუ იქნება შესაძლებელი, რომ ჩვენი საკუთარი სახლი რო გვქონდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..